დაკვირდით ამ გოგონას, ის ცდილობს ამ ხერხით დაიცვას ახალშობილი კოცნისგან, რომელიც ერთი შეხედვით უვნებელია, თუმცა ამ ვიდეოში მოგიყვებით, როგორ შეიძლება ესეთი ერთი ჩვეულებრივი კოცნა ახალშობილისთვის ტრაგიკული და სასიკვდილოც კი აღმოჩნდეს. ეს არ არის მხოლოდ თეორიული რისკი, ეს არის რეალური ფაქტი, რომელიც მაგალითად აი ამ გოგონას ცხოვრებაში მოხდა. ახალშობილობის პირველ კვირას მას გადაედო მარტივი ჩვეულებრივი ჰერპესის ინფექცია მნახველისგან. იქიდან გამომდინარე, რომ ახალშობილების იმუნური სისტემა არ არის სრულად ჩამოყალიბებული, განსაკუთრებით ახალშობილობის პირველ კვირებსა თვეებში. ამ ჩვენთვის თუნდაც მარტივად გადასატან ვირუსაც კი შეუძლია ახალშობილების მთლიან ორგანიზმში გავრცელდეს და პირველ რიგში რაც ყველაზე სახიფათოა გამოიწვიოს ენცეფალიტი, ანუ თავის ტვინის ანთება. ამას გარდა კვლევებით დადგენილია, რომ ზრდასრული ადამიანების დაახლოებით 2/3 არის მსოფლიოს გარშემო ინფიცირებული მარტივი ჰერპესის ვირუსით, რომელიც ესე უკვალოდ არ ქრება ორგანიზმიდან. ამას გარდა აქტიური სიმპტომების და მწვავე ნიშნების არ ქონა ამ ინფექციისა არ გამორიცხავს იმას, რომ ბავშვზე ეს ინფექცია მაინც გავრცელდეს. ჰერპესის ვირუსი კი მხოლოდ ერთ-ერთია იმ ინფექციათაგან, რომელიც შეიძლება ესე მარტივად ახალშობილებზე გავრცელდეს. ამიტომ როგორც გითხარით, თავის შეკავება ამ უვნებელი და პირიქით სიყვარულის გამომხატველი ჟესტისგან, განსაკუთრებით პირველ თვეებში, არის გადამწყვეტად მნიშვნელოვანი. უბრალოდ მივცეთ პატარებს დრო იმისთვის, რომ მათი იმუნური სისტემა ბოლომდე ჩამოყალიბდეს.